ერთი რაც მთავარი არის, აგერ ზურას ნამდვილად ემახსოვრება, სხვა ხშირად აღარ ახსოვს ხოლმე და ხან რას მეძახიან და ხან რას, მაგრამ ზურას ემახსოვრება, რომ მათი ხელისუფლების ერთ-ერთი ისეთი აქტიური კრიტიკოსი ვიყავი, მაგრამ მიუხედავად ამისა, ჩემთვის რაც მთავარი იყო იმ პერიოდში, როდესაც იმ 9 წლის განმავლობაში მე ეჭვი არ მეპარებოდა, რომ ჩემ ქვეყანას და ამ ქვეყნის ხელისუფლებას გეზი აქვს აღებული ევროპისკენ. ეს ნამდვილად იყო, ამაში ეჭვი არასოდეს არ შემ არვია და არ მიფიქრია, რომ ვაი თუ ისევ რუსეთისკენ მიგვაქანებენ. კიდე გავიმეორებ, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი ხო, იქ უკვე შიდა საკითხი, რომ რაღაც არის გამო შეიძლება და ხო გავეკრიტიკებინა. ამიტომ ეს იყო მთავარი, რაც შეიცვალა, ამაში ეჭვი არ გვეპარებოდა და დღეს აღმოჩნდით ნამდვილად წრეზე, ამ შემთხვევაში შეიძლება ვთქვათ, რომ ნამდვილად წრეზე, დღეს აღმოჩნდით ისევ იმ წარსულში, შევარნაძის მართლობის მეორე ნახევარს კიდევ უფრო ვიგული მეორე ნახევარს ხევარში იყო ეს უფრო, რომ ჩვენ არ ვიცით კი არა, მე თუ მკითხავთ, მე ვიცი, რომ პრაქტიკულად დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს ხელისუფლებას გეზი აქვს დღეს რუსეთისკენ და არა ევროპისკენ.